ქობულეთში შიდა სასოფლო გზების კეთილმოწყობის სამუშაოები გრძელდება. ასფალტის საფარი ალამბარი დაკიძეების საავტომობილო გზაზე დაიკო. ჯამში 2300 მეტრის სიგრძის გზა მოწესრიგდება. სამუშაოები ივლისის ბოლომდე უნდა დასრულდეს. ღირებულება 471027 ლარია. გზის კეთილმოწყობის სამუშაოებს კომპანია მეგა კონტრაქშენი ასრულებს. ალამბრის სოფელ ქობულეთის კონდიტის და ამ ასე ვთქვათ შიდა გზების მოწესრიგების მიზნით ჩვენ წელს დავხარჯავ დაახლოებით 1 მილიონ ლარს, რაც გულისხმობს ამ სოფლების ერთმანეთთან დაკავშირებას, რაც აუცილებელი იყო და ვფიქრობ მნიშვნელოვანი ტურისტული ინფრასტრუქტურის მოწესრიგებისთვის.